მესალმებით მეგობრებო, დღეს ჩვენ თამაშობთ ნელას რეალის თამაშს. Და დღეს ჩვენ ой, მესამე ლეველს ვაგრძელებთ. Пойдо. Мерточево. Ეს შეიძლება თ მომენტია, რომელიც ეს გიუბნება. ой. ან გამოვა. დავაგე. А мне гони მიხდი. А, მიხდი. მოიცეთ, მეგობრებო. მე მგონი ეს რეკლამა რაღაცათი მახსოვს. ის თავს დავაჭიროთ საბამ. მე თვითონ შევხვალ ერთადერთი შანსი იყოს. აი შევძენით. ჩვენ ეს შევძენით. ნამდვილად გსურს თამაშის თავიდან დაწყება? როგორც ჩანს თამაშში ბევრი ბაგი და გლიჩი, თამაშს ბევრი ბაგი და გლიჩი აქვს. მოკლედ არ წაკითხავთ რა. ой мне хрена мари да чёрт вам тамаши შემდეგ მინდა რომ შენთან ერთად ვიყო ერთად ვიყო მიდი აკა ისე რა Опа, да, да, Миха. Ой, да, да. Ара! Камич, да. Гамчи, да, да. Телефон, чем его закинем. Да. Да. Меди ламазон. Ара! Мед, почему? Ага, იწება ჩემი წამება. ვაჟაბ. დაფერდავდი. არის. დიდი. მოვიძლო. ისეთქია. აგალავჩი. მითხარი რა გძულს რომ შეწყვეტო თამაში? Ela shen. Vai. Erti quradgebas khonamize gadavitane da tsavage. Khui bilyad. Katsrad. Midi avitsidet da Johnsona. Сад гадаучит. Сеги тавидан ахала дроилат унда аучит. Эти ахтома. Вазап. Опа, ай жатха. Ара! Дайцо замева. Ой, говеди. Дайцо на почему делаю. Подаучи. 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 Ориерти. Ура! Ура! Прямо сейчас они довели, а?
ერთვა ჩემო. Давапаузе видео сейчас она марка вывели амахла рецепт тамашоб дагибрундებით მე. Მოგესალმებით მეგობრებო, უბრალოდ დაგიბრუნდით მეგობრებო. წლის გავსილით ამ ნინჯის სკოლებს. დაახლოებით 5 წუთი დაგჭირდათ. დაგჭირდა. დანაენება კარგად ჟღერს არა? Але ეს ვიცი რა ხა. ეს ჩეკპოინტი არ იქნება. კიდე გამჩავარდი. ეს იყო ჩეკპოინტი. არის. Опа. Чанда помогубрибо. Что делить? Ауара. Не да звия дихели ярше гешалось. Ара! А чего? Вы майка? Я не знаю. Да, молодец, молодец. Саша, да. Опа! Подышись, мы говорим вам, что технику будет хорошая. Ура, требовал мне акцию. Эй, что это? Гордит, сядь, ловит. Амгет, чехалите, завалит. Ара! Ахла, ჩვენ მივახცევთ მოწაგებას. Აუ, რა ნერვების მომშლელია. ნუბი ვარ. აუ, მართლაც. ა ნუბი არ ვიქნება, დამწყები ვარ. А დამწყები ვარ? აგი არ დამწყები არ ვარ. ოპა. ახლა მეგობრებო მომივაქცა, გავცილებით ნიგის ოსკავებს. ავაგეთ. მანამდე დავაპაუზებ ვიდეოს, სანამ არ გავცილდებით ამას. დაგიბრუნდით მეგობრებო და როგორ შანს გავიმარჯვეთ და ძლივს გავცილდით ამ ლეველს და ახლა კი უნდა გავიდე ჩემი ეტაპი. ჩეკპოინტი არ ამიღია. რა? თავიდან უნდა დავიწყო. ზო. ეხლა დაერხა ლეველს. ორა. ახლა მე დამირხავ ამ ლეველს კი არა. მართლაც. მეგობრებო, ეხლა დავაპაუზოთ თუ არა? გაწერეთ კომენტარში. ა მე არ დავაპაუზებ. მინდა ნახოთ რა შრომა მომწია ამის გავლისთვის. თქვენ თუ გინდათ და არ გინდათ მიყურება, გადაახვიეთ. რა? წლის არა, არა. ესე იგი, მეგობრებო, დღეს ჩვენ ჩუმად ვიქნებით. და ახლა გავაკეთოთ. მეგობრებო, დღეს ჩვენ დავაგებთ. ეს ვიდეო უნდა გამოვიდეს 20 წუთიანი. შემთხვევით წავიდა და შემთხვევით რამე დავაჭირე.
Ара. Կտորչիտ Արիս, չեք պոյնտի ավի հետ Ավաղետ Բապայ կանով Հուսինների հեվելի է Այր այգո, այսեքի գուլչի արում նա չավիտ ետ, ապսետ շվ է խուտ Մեկ ավրեմը դաղ բավոս է բույտի ոստա միրոց հագալած համուն դեղաց, նշին դեղի բրունդ է բիտ։ Վիավեր նորս մեր դեղ բրունդ է մեկ ավրեմը դա սղես չու են կավակ զիլերդ նիլարձ վիած սատքորունդա։ Ոպա, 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 ո Ես ինխել այս այս մող անդոմ է, ոխամ ձեմ ուսված Ոպա Ելը մին դեջ նրմազրի արդ